Biugetis zrdada sa skolo infrastrukturis ganvitareba Gheorghe Amilakhvarma zogadi ganatlebis reforma zaradgina. Recomandațiile საქართველოს შესახებ ქვეყნის პროგრესი და კანდიდატი ქვეყნის სტატუსი ბრიუსელში აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტისთვის ემზადებიან. Ეთერში ქრონიკა 5 საათზე სტუდიაში ნინო თოლორდავა და ნათია სორდია მუშაობენ საღამო მშვიდობისა. Მოგესალმებით ევროკავშირის ლიდერების გადაწყვეტილების მოლოდინში როგორი მხარდამჭერი გზავნილები ევროპიდან. Ჩვენი სტუმარი პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ნიკოლო სამხარაძე იქნება ბერლინიდან. Ასევე ქრონიკის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ DRG სისტემის სამშობიერო სახლებში ამოქმედების შედეგებზე. Პირდაპირ ეთერში ჩვენს კითხვებს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ილია უდუშაური უპასუხებს. Საქართველოს ეროვნულ სასწავლო გეგმას განაახლებს. Ხედვა განათლების სამინისტრომ დღეს მთავრობის წევრებსა და დარგის წარმომადგენლებს წარუდგინა. ღონისძიება პრემიერ-მინისტრმა გახსნა. ის ირაკლი ღარიბაშვილმა განათლების სამინისტროს ბიუჯეტსა და სასკოლო ინფრასტრუქტურის გავითარებაზე ისაუბრა. ღონისძიების დეტალებზე მანჩი გაბელია ისაუბრებს. მანჩი პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ. Ეროვნული სასწავლო გეგმა, რომლის განახლებასაც განათლების სამინისტრო იწყებს, ბოლო 20 წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად არ შეცვლილა. Შესაბამისად, ეს იქნება ძირეული გარდაქმნა, რომელიც მასშტაბურად შეეხება როგორც დაწყებითი კლასის სწავლებას, ასე უკვე შემდგომ ეტაპებს დამამთავრებელ კლასამდე. Მინისტრი ამბობს, რომ ისინი მნიშვნელოვნად თვლიან საგამოცდო პრინციპის შემოღებას და განიხილავენ, რომ ეს ჩაინიშნოს 6-ე, 9-ე და 12-ე კლასებში, რომელიც შემდგომ უკვე პირდაპირ კავშირში იქნება სწავლის შემდეგ ეტაპთან, როგორც პროფესიული განათლების არჩევის, ასევე უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების შერჩევის შემთხვევაში. Თუმცა ეს უკვე არის უფრო ხანგრძლივი პროცესი და ამას ჯერჯერობით კვეთა არ აქვს ეროვნულ გამოცდებთან. 2027 წლისთვის საქართველოს ექნება განახლებული ეროვნული სასწავლო გეგმით უკვე ახალი ლიტერატურა, რომელიც სკოლებში დაინერგება, მნიშვნელოვანი ცვლილებები შეეხება სკოლებში ავტონომიის გაზრდას, რომელიც დეცენტრალიზაციის პროცესს შეუწყობს ხელს და ეს პირდაპირ კავშირში იქნება იმასთან, რომ იყოს კომფორტული და სამუშაო გარემო, როგორც მასწავლებლებისათვის, ასევე მოსწავლეებისთვის. დღევანდელი ღონისძიება საკმაოდ ვრცელი იყო, დეტალურად წარადგინა ხედვა გიორგი ამილახვარმა, თავად პრეზენტაცია გახსნა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, რომელმაც აღნიშნა, რომ პრიორიტეტი ქვეყნისთვის არის განათლების სისტემა, ერთ-ერთი ასევე ღირსეული პირობების შექმნა მასწავლებლებისთვის და მიმართულებით 2024 წელს ბიუჯეტის დიდი ნაწილი იქნება დახარჯული. Პატევი გვაქვს, რომ წარმოგიდგინოთ. Ძალიან მნიშვნელოვანი ხედვა და სტრატეგია, თუ როგორ ესახება მთავრობას და სამინისტროს ზოგადი განათლების განვითარება, მას შემდეგ რაც ქვეყანამ აღიდგინა დამოუკიდებლობა, ძალიან დიდი დარტყმა მიადგა განათლების სისტემას. Arătăm stelubai cu transformații, zganahlebi, zganuitarebi, magram, șemdegi cu es vitom reformi, orțautuseles, ceatareburi, mașemdeg, titmișeli, bai cu asurum, practic, muangri este sistemul, da. Rațahleburi, hedua, ichnat armut genirom, ili se msahurebu, da, rațahle experimente, ceatareba, șuens, ahal gazdebze, iu hedob dimisaro, șueni, helisplebi zdros, bolo, tertmezelit, zacitalim șuven, reformi, biganu, horcelit, cam o să-i clavați ceva. Sistemași, ჩვენთვის თავარი არის ხარისხიანი განათლება. Ყურადღებას ვაქცევთ მასწავლებლის პროფესიულ განვითარებას და მხარდაჭერა გაგრძელდება. Ზოგადად მასწავლებელთა პროფესიის პრესტიჟის სამაღლება ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ჩვენი მთავრობის. Შედარებისთვის გეტყვით, რომ 2012 წელს განათლების და მეცნიერების სამინისტროს ბიუჯეტი იყო 626 მილიონი ლარი. Წელს ბიუჯეტი იყო 2 მილიარდი 67 მილიონი ლარი. Da, gaisat, 24 წელს იქნება 2 მილიარდ 508 მილიონი. Ჩვენ დავიწყეთ 1000-მდე ახალი სკოლის რეაბილიტაცია მშენებლობა. Და მინიმუმ მილიარდი ლარი დაიხარჯება აი ამ პროექტის პარკლებში და ყველა სკოლა 2027 წლისთვის იქნება რეაბილიტირებული და აშენებული ერთიანი, შეიძლება ითქვას ევროპული სტანდარტის მიხედვით. Საშუალოდ 500 ლარით გაიზრდება სრული დატვირთვის შემთხვევაში მასწავლებლის ხელფას. Განახლებული მიზნები, მეგობრებო, დაეფუძნება მოსწავლეებში ეროვნული იდენტობის გაძლიერებას, ჯანსაღი ღირებულებების ჩამოყალიბების ხელშეწყობას და მოზარდების ცნობიერების ამაღლებას. Მალე მივიღებთ ძალიან
ხელში სახებ შედეგებს ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ ეს ყველა ის საქმე რაც ჩვენ ახლა ვაკეთებთ ეს არ იყოს ფასადური ეს არ იყოს დროებით ეს იყოს კარგად გააზრებული და რასაურე შედეგი მოიტანოს მივიღეთ გადაწყვეტილება რომ ეს ორი პროცესი გავყოთ ცალკე იყოს სახელმწიფო პოლიტიკა რომელიც სტატუსების მიუხედავად ყველა პედაგოგს განუსაზღვრავს ღირსეულ ანაზღაურებას და ცალკე paralelul regimului vizurnot მასწავლებელთა profesiul განვითარებას. Mzata vart, დავიწყოთ აქტიური მუშაობა, ეგრეთ წოდებული სქემის გაუმჯობესებაზე და აქ ყველაზე მნიშვნელოვანია, უნდა ჩავთოთ ფართო სასკოლო საზოგადოება. Ეს არის ის მიდგომა, რომელსაც ჩვენი გადაწყვეტილება ეფუძნება. Ხელფასების სამართლიანი მექანიზმის შემუშავების შემდეგ უნდა გავაგრძელოთ უკვე მუშაობა ისეთი სისტემის ჩამოყალიბებაზე, რომელიც უზრუნველყოფს მასწავლებლის პროფესიულ განვითარებას სკოლის ბაზაზე, მათ კარიერული წინსვლის მექანიზმების დახვეწას და ამ პროცესში სასკოლო საზოგადოების როლის გაძლიერებას. Ჩვენ ვერ წავალთ ხარისხის კომპრომისზე და ბატონმა პრემიერმაც აღნიშნა ეს, შესაბამისად მზად ვართ. ვითანამშრომლოთ პროფკავშირებთან, ჩავრთოთ აქტიური მასწავლებლები მშობლების სამუშაო ჯგუფებში, რათა დავხვეწოთ ეს პროცესი და საბოლოოდ უზრუნველყოთ მოსწავლეთა კეთილდღეობა და სწავლა-სწავლების ხარისხის ამაღლება. Თუ ჩვენ არ გავაძლიერებთ თითოეულ ერთეულ სკოლას, არ მიცევთ მათ შესაძლებლობას, რომ თავად ადგილზე გადაწყვიტონ გარკვეული საკითხები. ბუნებრივია, ძალიან რთული იქნება, რომ ჩვენ გავაძლიეროთ და ავამაღლოთ განათლების ხარისხი. Ამიტომ ჩვენ შევიმუშავეთ ახალი კონცეფცია, რომელიც ნელ-ნელა უზრუნველყოფს რეალურ დეცენტრალიზაციის პროცესს და გააძლიერებს სკოლების აკადემიურ თავისუფლებას და გადაწყვეტილებების მიღების შესაძლებლობას. Mozartma unde იცოდეს ეროვნული ლიტერატურა, ისტორია, რომელიც პირდაპირ კავშირშია ქართულ კულტურასა და იდენტობასთან. Ეს იქნება ერთ-ერთი ამოცანა ეროვნული სასწავლო გეგმის, როგორც დღეს მოვისმინეთ და მის დამტკიცებამდე ფართო განხილვები ჩაინიშნება როგორც საკანონმდებლო ორგანოში, ასევე საზოგადოებისა და მთავრობის დონეზე იმისთვის, რომ იყოს ყველა მნიშვნელოვანი ხედვა გათვალისწინებული. Რაც შეეხება ბიუჯეტს, დღეს ამაზე გამახვილდა ყურადღება, როგორც იცით, მიმდინარე შემდგომ წელს 2 მილიარდ ნახევარი იქნება და აქედან 160 მილიონი მასწავლებელთა ხელფასების მატებას დაეთმობა, რომელიც ივლისის თვიდან არის დაანონსებული. Დღეს მასწავლებელთა კორპუსი ესწრებოდა შეხვედრას და მოისმინეს ასევე ის გეგმები, რომლის შესრულებაც და რა კუთხით დახმარებაც თავადაც მოუწევთ უკვე უწყებისთვის. Მეტი აკადემიური თავისუფლება რომ მოგცეს პედაგოგებს არის ძალიან დასაფასებელი და ჩვენ ვიყავით ამაყები დღეს პედაგოგები და მოხარულები იმ სიახლეებისა რაც განაცხადეს. ზოგადი განათლების მიმდინარე რეფორმა მე მგონი რომ ძალიან პროდუქტული იქნება. Მე ქართულ ენასა და ლიტერატურას ვასწავლი და კარგი ხანია არ განახლებულა ეს გემი კი არის რაღაც პატარ-პატარა რეფორმები, მაგრამ სერიოზული განახლება არ ყოფილა. ახალი კონცეფცია რასაც მოიცა ეს ძალიან დაგვეხმარება მეტ მოქნილობასა და თავისუფლებაში, იმიტომ რომ მოსწოლეს ექნება საშუალება თვითონ აირჩიოს და გადაწყვეტილება მიიღოს ჰუმანიტარულ საგნებს შეისწავლის თუ მაგალითად მათემატიკას, ფიზიკას ან ქიმიას. Სასკოლო საზოგადოება სრულად შეძლებს საკუთარი მისიის, ღირებულებების, საჭიროებების მიხედვით დაგეგმოს სასწავლო გეგმა, სასწავლების პროცესი, რათა იყოს ეფექტიანი და მოსწავლეზე ორიენტირებული ჩვენი მუშაობა. Განათლების სამინისტრო იღებს პასუხისმგებლობას, რომ 2027 წლის ბოლომდე ყველა სკოლა ქვეყნის მასშტაბით იქნება რეაბილიტირებული და იქნება ყველა პირობა შექმნილი იმისთვის, რომ მასწავლებლებმა და მოსწავლეებმა მიიღონ შესაბამისი გარემო საუკეთესო შედეგების დასადებად. Ერთადერთი, რომელსაც კომპრომისი არ შეეხება, როგორც დღეს მოვისმინეთ, ეს იქნება სწავლების ხარისხი. Ეს იყო მანჩი გაბელია, მადლობა მანჩი. Უკვე 6 საათია ევროპულ საბჭოში ევროკავშირის წევრი ქვეყნების ევროპულ საქმეთა სახელმწიფო მინისტრების სამიზე განსახილველ თემებზე მსჯელობენ. Მინისტრები ამბობენ, რომ ევროკავშირისათვის საკმაოდ გრძელი და მძიმე კვირაა, რადგან ისეთ გადაწყვეტილებებზეა დისკუსია, რაც ევროგაერთიანების მომავალს შეეხება. Მინისტრებმა საქართველოზე ცალსახა მხარდამჭერი განცხადებები დააფიქსირეს და თქვეს, რომ ლიდერებმა გადაწყვეტილება ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსზე კომისიის რეკომენდაციები გათვალისწინებით უნდა მიიღონ. Კეთი ქარდავა შემოგვიერთდება ახლა ბრიუსელიდან დეტალებით. Კეთი, პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ.
Ministrebi ambobën rom gapartoeba eheba Eurokavshiris momavals da organizatsiashi arsebuli azrta svadasvaobis diskusiis tu debatebis mdzevali ar unda gaxdes es umnishnolovanesi sakitxi aseve ar unda gaxden mdzevlebi am procesis is saxemtsepoebi romlebsats surt rom Eurokavshiris sheuertnen da mitumetes akhla rodesats Eurokomisiidan aris dadebiti daskuna rom gaixsnas molaparakebebi Ukrainastan Moldovastan Bosnia Hercegovinastan de Sakartveloski mienichos kandidatis statusi. Qualaperi damokidebuli ikneba diplomatiaze, amboben ministrebi, romlebits, rogorc aghnishnet, 6 saatze metia, rats evropul sabchoshi arian dakhurul kars miqma da mshjeloben im temebze, rats unda dakhvtet liderebs. Dges ministrebi ver moakherxeben shetakhmebas, es tsinastsarve itkva, isini sheadgenen deklaratsiis proektis tekstis da shemdeg es teksti ukve mshjel lobis sagani gaxteba 14-15 decembers Brusselshi summitze da unda miigon mat politikuri gadaqvetileba. Orbanze damatebit aketeben komentarebs ministrebis svadasva kveqnebidan amboben rom mas ar tsarmoudgenia iseti argumenti romlis gaziarebats sheidzleba rom ak moxtes, amitom itoveben imis imets rom Orbani pozitsias sheitsulis. Ak imqopeba Ungretis sagareo sakmeta ministri, magram mas meore ღია კომენტარი მედიასთან არ გაუკეთებია. საქართველოსთან დაკავშირებით ყველა კომენტარი არის პოზიტიური, ყველა მინისტრმა ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან, ვინც აქ იმყოფებოდა, თითქმის უმრავლესობამ განაცხადა, რომ საქართველოს დამსახურებულად ეკუთვნის კანდიდატის სტატუსი და შემდეგ ევროკავშირი იქნება საქართველოს გვერდით რეფორმების გატარების პროცესში, რათა მალე გაიხსნას მოლაპარაკებები გაწევრიანების თაობაზე. Discuția eheba temas romelis pirdapir dakavshirebulia organizatsiis sandoobastan. Chven ganvatskhadet rom gvinda Ukraina da Moldova shemouertsden Eurokavshirs. Amis shemdeg Eurokomisiam sheadgina angarishi, sadats tsaria rom zadarian es kveqnebi molaparagebebis gasakhsnelad da sakartveloze gaitsa rekomendatsia kandidatis statuses minichebaze. Am gegmit unda tsavidet da mividet shetakhmebamde, rata davitsqot es protsesi. Es takhmoba gvchirdeba organizatsiis sandoobistvis. Tu vambobt rom ksurs gapartoeba da tu vambobt rom Ukrainas Moldovas unda gavukhsnat მოლაპარაკებები და საქართველოს მიენიჭოს სტატუსი, მაშინ შესაბამისი გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ. Ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ეს გადაწყვეტილება ამ კვირაში, პოტენციურად ვხედავ რომ შეიძლება უფრო მეტი დრო დაგვჭირდეს, მაგრამ შეგვიძლია ამ კვირაში გადაწყვეტილების მიღება. მე ვერ ვხედავ მიზეზს და არგუმენტირებულ მიზეზს, თუ რატომ არ უნდა მოხდეს შეთანხმება. Kineti mkharz uchers Eurokomisiis daskunas, chven unda davitsqot molaparakebebi Ukrainastan da Moldovastan. Chven komisiis angarishis tanakhmat kandidati statusi unda mivanichot sakartvelos rekomendatsiebis shesrulebis pirobit da rodesats kriteriumebi dakmaqopeldeba, gaqvsnat molaparakebebi Bosnia Hertsegovinastan. Es ari zalyan mishnelovani gadaqotarebebi Evropis momavlistvis. Rusati iqebs konfliktebs imistvis rom kheli sheushalos am sakhmtsphuebs gaqhten Eurokavshiris tsevrebi da chven ar unda davushot es moxtes. Ikneba khangzlivi da zalyan rtuli kvira. Gapartvebis protsesi ar unda iqos mdzeva სხვა მოთხოვნების და კვირის ბოლოს მიღებულმა გადაწყვეტილებებმა უნდა ხელი შეუწყოს ევროკავშირის კეთილდღეობას, სტაბილურობას და მშვიდობას. წესებზე დაფუძნებული იმ წესრიგს, რომელიც ჩვენ ვიცით და გადაწყვეტილებები არ უნდა იყოს მოსკოვის სასარგებლოდ. გაფართოვება იქნება ჩვენი დღის წესრიგის მნიშვნელოვანი თემა. ამ თვალსაზრისით წინგველის ერთ-ერთი ისტორიული სამიტი, რადგან ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებებია მისაღები. ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ, რომ დისკუსია კარგად მოვამზადოთ ჩვენი ქვეყნების მთავრობების მეთაურებისთვის, რომლებიც ორ დღეში ამ შენობაში შეიკრიბებიან და მაქვს პოზიტიური შედეგების მოლოდინი. რაც შეეხება უნგრეთს, დიპლომატია, როგორც იცით, სრული დატვირთვით მუშაობს. ლიდერებს აქვთ ერთმანეთთან კომუნიკაცია. ასევე ევროპული საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი კონტაქტზეა ყველა ლიდერთან. დარწმუნებული ვართ ჩვენც, კომისიიდან ჩვენს მაქსიმუმს გავაკეთებთ, რომ სამიტს დადებითი შედეგები ჰქონდეს. Გაიმარჯვებს თუ არა დიპლომატია, ამას გავიგებთ კვირის ბოლოს ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების ევროპის საქმეთა სახელმწიფო მინისტრებმა თქვეს, რომ დღის წესრიგში დგას ორგანიზაციის სანდელობა, კეთილდღეობა, სტაბილურობა და უსაფრთხოება. ეს ყველაფერი კი საკმარისია იმისათვის, რომ ორგანიზაციამ ამ კვირაში აჩვენოს ერთიანობა. სამიძე აკრედიტირებულია რეკორდული რაოდენობის მედია ჟურნალისტები, სრული დატვირთვით იმუშავებენ 15 დეკემბერს და პირველივე დღეს მთავარი პერსონა ვიქტორ ორბანი იქნება.
Ეს იყო კეთი ქარდავა, რომელიც ბრიუსელიდან გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის სტრატეგიული და ეკონომიკური ურთიერთობების გაძლიერება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე აზერბაიჯანის პრეზიდენტს, პრემიერსა და მილი მეჯლისის თავმჯდომარე შეხვდა. შალვა პაპუაშვილის ბაქოში ვიზიტი დასრულებულია. რა შედეგით ბრუნდება საკანონმდებლო ორგანოს ხელმძღვანელი საქართველოში? თემაზე შეფასებები დელეგაციის წევრებმა გააკეთეს. Ყველა ამ შეხვედრაზე თავისთავად ხაზგასმულად იყო ის სულისკვეთება, რომელიც ჩვენს ქვეყანას შორის ურთიერთობაში არსებობს. Ეს არის არამხოლოდ მეგობრობა, ეს არის არამხოლოდ სტრატეგიული პარტნიორობა, ეს არის ძმობა, რომელიც ჩვენ ერთმანეთთან გვაკავშირებს, ეს არის რთულ პერიოდში ერთმანეთის მხარდაჭერა და ერთმანეთის სიხარულის გაზიარება. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ის საკითხები, რომელზეც ასევე შევთანხმდით პარლამენტთან თანამშრომლობის ხრივ, უმოკლეს ვადებში განხორციელდება, გვინდა თანამშრომლობის მემორანდუმის გაფორმება პარლამენტებს შორის. საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის მეგობრობაზე, თანამშრომლობაზე მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული მთლიანი რეგიონის მომავალი, ის ეკონომიკური პროექტები, ინფრასტრუქტურული პროექტები. საქართველო მხარს უჭერს რეგიონში გრძელვადიან მშვიდობას. საქართველო იყო ყოველთვის ის სივრცე, სადაც აზერბაიჯანი და სომხეთი საუბრობდნენ ერთმანეთთან. დღეს ჩვენი მედიაცია, ჩვენი მონაწილეობა არის ნამდვილად საჭირო და აქ ბაქოში კიდევ ერთხელ მოვისმინეთ ჩვენი პარტნიორების მხრიდან, რომ ისინი აფასებენ და მიესალმებიან საქართველოს მონაწილეობას მშვიდობიანი შეთანხმების პროცესში. ჰქონდა საშუალება აზერბაიჯანის პრეზიდენტთან ურთიერთობის. Пирадот მე ვესაუბრე მას ამ ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე, რაც მე და ჩვენ ქვეყანას ძალიან გვაინტერესებს. ეს გამოცდილება ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია, ჩვენ გვისურვა ალიევმა, რომ თქვა ჩვენი სიტუაციას ესე დაალაგდეს იმ ნაწილში, რომ გააერთიანდეს ჩვენი ქვეყანა. ვისაუბრეთ როგორც პოლიტიკურ საკითხებზე, ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო ეკონომიკურ საკითხებზე საუბარიც. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო ინიციატივა, რომელიც იყო აღნიშნული საქართველოს პრემიერ-მინისტრის გრძელვადიანი მშვიდობასთან დაკავშირებით. ეს და სხვა მნიშვნელოვანი საკითხები იდგა დღის წესრიგში და ვფიქრობ, ჩვენი თანამშრომლობა და ეს ვიზიტი მოიტანს ძალიან დიდ წარმატებას მომავლისთვის ჩვენ ქვეყნებს შორის ურთიერთობების გამყარებისა და გაძლიერებისათვის. ასევე მინდა აღვნიშნო ორიოდეს იტყვით ეკონომიკური შემადგენელი. აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრთან იყო განხილული მთელი რიგი ეკონომიკური საკითხები. Politicuri განცხადებებით გაიხსნა დღეს სესია პარლამენტში. Მართველი გუნდის წევრებმა ისაუბრეს პოზიტიურ მოლოდინზე, რომელიც აქვს საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით. მათი განცხადებით, რამდენიმე დღეში ქვეყანა ევროინტეგრაციის გზაზე გადადგმულ კიდევ ერთ მნიშვნელოვან ნაბიჯს იზეიმებს. საქართველოს მოქალაქეებმა ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ეს გადაწყვეტილება იყოს დადებითი, მაგრამ სამწუხაროდ ხელისუფლება არის ერთადერთი აქტორი, რომელიც უსამართლოდ, სამარცხვინოდ ცდილობს, რომ თავად მიიწეროს ქართველი ხალხის ეს დიდი მონაპოვარი. Არც ერთი რეკომენდაცია არ შესრულდა. ტყუილია, რომ სამი რეკომენდაცია შესრულდა აი ამ 12-დან. თუ ჩვენ ვიღებთ კანდიდატის სტატუსს, ეს დამსახურება არის მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მოქალაქეების. Როგორც არ უნდა სცადონ დღეს ქვეყნის ოპოზიციაში ჩამდგარმა ძალებმა საქართველოს ხელისუფლების ძალისხმევის განიავება, ერთი რამ არის ფაქტი. ეს არის ევროკავშირთან ასოცირების პროცესში თითქმის 10-წლიანი შრომის, საქართველოს ხელისუფლების მიერ ტრანსფორმაციისთვის გაწეული ძალისხმევის შედეგი. ეს არის იმ შრომის დაფასება, რაც ამ წელიწადნახევრის განმავლობაში ამ შენობაში განხორციელდა, მიუხედავად ოპოზიციის ჯიუტი წინააღმდეგობებისა. არ შემიძლია მოკლედ არ შევეხო იმ უარყოფით ეფექტს, რაც ქვეყნის ოპოზიციაში მყოფი ძალების და საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების ინტერესებისგან ძალიან შორს მდგარი ზოგიერთი ორგანიზაციის ძალისხმევა მიქონია მთელ ამ პროცესზე, რაც ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მოპოვება არის.
თქვენ საქართველოს დააკარგინეთ დრო და მიაყენეთ ძალიან ძიმე რეპუტაციული ზიანი, რომელსაც ანაზღაურება ჭირდება. ანაზღაურებას ფასის გადახდა და თქვენ ამ ფასს აუცილებლად გადაიხდით. ჩვენი სამშობლო არ არის არც მაჩანჩალა, როგორც თქვენ მას წარმოაჩენთ, არც შავი ხვრელი, როგორც თქვენ უწოდებთ, და არც ქართველი ხალხია მხდალი და უჭკუო, როგორც თქვენ მიგაჩნიათ. ეს არის ბრძოლა, რომელზეც თქვენ თქვით უარი. არასწორ მხარეს დადექით და საკუთარ სამშობლოს ტრად ექეცით. უფსკრულში, საითაც თქვენ მიისწრაფვით, ამ ქვეყანას ვერ გამოგაყოლებთ. მიუხედავად იმისა, რომ გასმაგებული ძალებით ცდილობით დაგეზიანებინათ ეს ქვეყანა და ჩვენ არ მიგვეღო დადებითი რეკომენდაცია კანდიდატის სტატუსზე და ახლაც ცდილობთ რაღაც მანქანებით, რომ ეცადოთ, რომ კვლავ დაზიანდეს ეს პროცესი, მიუხედავად ამისა, ჩაგივარდათ კოვზი ნაცარში. იყო საუბარი ასევე იმაზე, როგორ შევა ისტორიაში ქართული ოცნება. ქართული ოცნება, მეგობრებო, ისტორიაში უკვე შევიდა, იმიტომ რომ სწორედ ამ ხელისუფლების დროს მოხდა რატიფიცირება, ვიზა ლიბერალიზაცია და ეს ნამდვილად ისტორიულ გადაწყვეტილებაა. მაგრამ თქვენ შეხვალთ ისტორიაში როგორც გაუგებარი პოლიტიკური წარმონაქმნები, რომელსაც უკვე რა უნდათ, აღარ ვიცით. ის, რომ ჩვენ ვართ ლიდერები და ვიყავით ლიდერები და ვართ ლიდერები ევროპული ინტეგრაციის გზაზე, არც ერთი ეს საკითხი არასდროს არ ყოფილა არც ერთი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის ხრიდან დადებითი შეფასების საგანი. ამ გადაწყვეტილებას ასევე დიდი შიშით ელოდება ოპოზიცია. დიდი შიშით, იმიტომ რომ ამ წლების განმავლობაში მათ ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ ხელი შეეშალათ ამ პროცესისთვის. ბოლოსკენ უკვე მათ მოინდომეს, რომ გაემიჯნათ საქართველოს ხელისუფლება საქართველოს მოქალაქეებისგან. საქართველოს ყავს პროევროპული მოქალაქეები, რომლებიც ირჩევენ პროევროპულ მთავრობას, ყველამ დააფიქსირა, რომ უზარმაზარია პროგრესი. ქართულმა ოცნებამ ამ შედეგს მიაღწია თითოეული საქართველოს მოქალაქისთვის. დიახ, ჩვენ ამაყად, ჩვენი ეროვნული ინტერესების დაცვით, ჩვენი ღირებულებების დაცვით, შევძლებთ, რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრი სახელმწიფო. პარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე გერმანიაში ვიზიტს განაგრძობს. ნიკა სამხარაძე ქართულ დელეგაციასთან ერთად ამ წუთებში ბერლინში საქართველოს საელჩოში დეპუტატებსა და პოლიტიკური წრეების წარმომადგენლებს ხვდება. რა თემებზეა საუბარი შეხვედრებზე, გვეტყვის თამარ შარიქაძე, რომელიც ბერლინიდან შემოგვიერთდება. საქართველოს პარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე ამ წუთებში საქართველოს საელჩოში ბერლინში ქართულ-გერმანული ფორუმის წარმომადგენლებსა და ბუნდესტაგის დეპუტატებს ხვდება. დღეს მხარეებს შორის საუბარი შედგება ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკაზე, ასევე რა თქმა უნდა საუბარი იქნება საქართველოს კანდიდატის სტატუსის მინიჭების საკითხი. როგორც ნიკა სამხარაძე ამბობს, 15 დეკემბრამდე რამდენიმე დღით ადრე გერმანული მხარისგან მტკიცე მხარდაჭერის მოსმენა საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. დღევანდელ შეხვედრაზე ასევე საუბარი შედგება რუსულ ოკუპაციაზე საქართველოში. ნიკა სამხარაძის განმარტებით ის კიდევ ერთხელ მოუწოდებს გერმანულ მხარეს, რომ ტერმინი ოკუპაცია მათ სამართლებრივად ჩაწერონ. ქართულ-გერმანული ფორუმი არის გაერთიანება, რომელშიც შედიან როგორც მოქმედი დეპუტატები, ასევე ყოფილი დეპუტატები და გავლენიანი ადამიანები სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებიდან. ეს არის გაერთიანება, სადაც თავმოყრილი არიან ის ადამიანები, რომელსაც გულშემატკივრობენ საქართველოს, და მათთან გვექნება დისკუსია იმაზე, თუ რა გამოწვევები გვაქვს დღეს, როგორ ხედავთ ჩვენ ამ გამოწვევების დაძლევის გზებს, როგორ შეიძლება გერმანია დაგვეხმაროს ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, ევროკავშირის გაფართოებაზეც იქნება საუბარი და გერმანიაში შიდა პოლიტიკურ ვითარებაზეც, რაც ჩვენთვის ასევე ძალიან საინტერესოა. შეიძლება ითქვას, რომ უკვე ორი დღის განმავლობაში საქართველოს დელეგაცია ისმენს ურყევ მხარდაჭერას გერმანიისაგან, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსის მინიჭების საკითხში გერმანია ჩვენი ქვეყნის მხარდამჭერი იქნება. ნიკა სამხარაძე ამბობს, რომ 15 დეკემბრამდე ამ ვიზიტს სწორედ ეს უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა. ლაზარე გრიგორიადესი დანაშაულს აღიარებს და ამბობს, რომ სამართალდამცველებს მოლოტოვის კოქტეილი მანესროლა. პოზიცია პატიმარმა 1-1 მედია საშუალებისთვის გაგზავნილ წერილში გამოხატა. გება თუ არა გრიგორიადესის საქმე თავდაყირა, რას ამბობს ადვოკატი და თავად პატიმარი გრიგორიადესი? მარიამ ქართველიშვილი შემოგვიერთდება ახლა ამ თემით პირდაპირ ეთერში. გისმენთ, მარიამ.
Aghiere bisnat slad ironia se gan martavs Grigorie disis advokati bralda natkom supleba damtsveli iseve rogorts gasuli rvatve dghisats amtkitsebs rom Lazare Grigorie disi udanashaulo tavat braldebuli Grigorie disi kitxes ra pozitsia aks mas sardgenil bralze da politsielis misamartit nasrol molotovis kokteltan dakavshirebit ratsets man upasukha rom man molotovis kokteili isrola da akve braldebuli sheizleba itkvas ironiulat tsers im samartal damtsvelebze problemats დამწრობა და სხვადასხვა მძიმე დაზიანება მიიღეს მარტის აქციებზე. Ლაზარე გრიგორიადისი ამბობს, რომ პრეზიდენტის ქმედებებში ეჭვი არ ეპარება, მის მიმართ გამამტყუნებელი განაჩენი გამოცხადება და ამის შემდეგ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს შეწყალებით მიმართავენ მისი ოჯახის წევრები. Უკვე ცნობილია, უკვე ოფიციალურად თავად კი პრეზიდენტს არაფერს თხოვს, რადგან ფიქრობს, რომ მას შეწყალების შეხსენება არ სჭირდება. Mevis role Molotovi. Mobrzandnen chemtan dazaralebulebi Levo Mekols tsavusvam da Babuska Boys movasmenineb. Chemi ojakhis tsavrebi apireben rom mimarton Khalbaton Salomes chem shetsqalebaze. Chemi tkhovna agar sjirdeba. Me daakhlobit khvdebi rogori pirovneba tsachveni prezidenti. Asenov fikrob shekhsenebebi shetsuxeba ar sjirdeba. Tu chemi tsqalebs pirispir gavesaubrebodi didi siamonebit. Saerto miznebi gvamozroobs khelisuflebisgan gansqovebit. Me ejvi ar mepareba mis khmedebebshi da mis tsrapebebshi. Es araris aghiareba es sarcasmist natkvami mkholod da mkholod realurat is ro aghiara mas arts sasamartloshi ughiarebia chvenebis mitsemisas lazara chvenebas autselulat mitsems sasamartloshi es iqo mkholod sarcasmit natkvami bol periodia lazare grigoriadistan chven advokatebs gok shemkhvebloba da zalyan gaghizianebuli aks nervebi zogadat qopshi ara aks mas shira dakitkhavs psikhologi ასევე იყო რაღაც ინციდენტები, სადაც მიიყენა თვითდაზიანებებიც და ამაზე გამოკითხულიც იქნა ლაზარე გრიგორიადისი, თუმცა ჩვენ ეს არ გაგვიშუქებია. Რაც შეეხება მის გამოთქმას, პირდაპირ ვამბობ, იყო მხოლოდ სარკაზმით ნათქვამი. Თუ მის მიმართ დადგა გამამტყუნებელი განაჩენი და გამამტყუნებელი განაჩენის დადგენის დღიდან მეორე დღესვე აქვს შეწყალებაზე მიმართვის უფლება ნებისმიერ ბრალდებულს, მათ შორის ლაზარე გრიგორიადის და რა თქმა უნდა თავად ლაზარე და მისი ოჯახი მეორე დღესვე მიმართავენ საქართველოს პრეზიდენტს. Martvele gundistvis Grigoriadisma sajaro da aghiara is rasats gamozieba mas dakavebis dghidan edaveba sakhelisuflebo gundchi ambobin imasats rom Grigoriadisis damokidebuleba samartal damtsolebis mimart qualaferze saubrobs da rom Salome Zurabishulma politsielebis datsvis mtsdelobashi braldebuli ar unda sheiqalos opozitsis natsili verts aghiarebas khedavs da arts opozitsias itsvlis prezidents ki Grigoriadisis sheqalebisken mouzodaben Nu gândim la spălarea pereagiare, ba, tu mi-ai zălit un stâmp la gama lui Coreba, dar mi-a nisus trimis ca vestea sub donașul mișnă. Am uitat, ba, uite, tu se sama tot și ghive ca imiora, ta marta aghiara, ho, ars, e pact, e roz, mult, e sub telisol, are o story, da, are un amaftarico, da, tu acum știi, ar un camuzi, ba, știi, ești martalia, sunt tu hotă. Mă picro punte și aici, paluse, mi am rom, congratulat, ideea mea, ora, parse, ți s-am hilit, ce am insinuat, de gardă, busmenia, ar vina haus, dar realurat, aghiar, bicione, baze, congratul, paluse, și tu mă picro, mi am azi, avat advocat, mă unde ga, etos, ga, etos, realurat, ga, merte, bara, ce e, ba, zogadat, mi s-a ca, ba, mă picro, cam tu vin, mă ga, uite, s-a construit, sir, sedan, marci, e si oheri sufleba. Hovel gvarit, zaladoba, matșoris. Poliției nu mă arătați n-am de garis categoriul ăla mi-a urăbeli. Tu ce vine mi-am? Rai mi-a dat așa ulici, ai din nou. Am azi pasul fiul de agos. Arab sunt niște naloba. Vini hoes, vini arises, ramot i vit mocne de vedea, asta șem de. Poliției le-a zis, hovel guari, zaladoba, aris mi-a urăbeli. Dar am hovel poliției le-a zis, aștept hovel guari, zaladoba, aris categoriul ăla mi-a urăbeli. Tu vine mi-a gușin, ragat, arasor, s-a amart le-a dat adres, Aghmoci dar o arăstori, ho, nu e sunat adgesta, mohala chef sunat utrasrogu și arăstori, ho, e arăstori. Sugada, pralu, și am să fac veli garmoeba, cu speli aviare, bada mona nieba. Magram roi sa sinicura tu curex. Mi se mergea de întâlnășaus. Ta este sinicuri, ca în scală de vit. Camodus. E sa risc pralu, da, am zâmbe veli garmoeba. E sa halgar da, da, mi-e acheze să-mi dai nașaus ce s-a temat. Ar să vă mi-e schoa, adamiane, pe ucă. Șemdgar politicos, ce o tot de vin, tauista, sunt lebi, sunt asa, chizul, nu sunt asa, martele, motovis, cocktailele, dragați banere, vizuiți, da, hates, da, surates, da, midio, da, mizi, da, martele, da. Dar și să vă amintesc, trebuie să vă amintesc, am naratul și naratul ze, ca de ertul, da, mi-i vedeți, motovis, cocktailele, srola,
polițiștii dacă tatuis mutelova, da, şemdeg amestan, da, cauşi reguli, amis autorul meu, cinicul da, nu te deguri, dar acest lucru care durează atât mai zile, dar de sănătoasă. Dalem zime, băsăs meni, cu maciori simtual să zrisi trob, ai opoziției dan, aroma din lebi, ha, zogie, tiara, sănătoasă, bă, sectorul dan, adamen romlebi, apeli rebne, și rep, udana și au lubis prezumții dan, ca un dinare, ca o să fie trebzida. Stilul de rom, kit, hus, nici nebe gaie cinet, mă gonu, poate să-ți scolă pe lista de cahta, visat să-ți spun, ești mie cine e rom. Ეს არის საქართველოს თვის ევროპული გზა, როდესაც პოლიციელებს თავს ესხმი და მათი სიცოცხლის მოსპობის საფრთხეს ქმნი, რა თქმა უნდა, რომ ეს არის უმძიმესი იარაღი პირდაპირ ამბობ. Მე არ გონია, რომ პრეზიდენტმა თუნდაც საკუთარი რეპუტაციით გარიშკოს და გაამართლოს პოლიციელებზე თავდასხმა. Ან პოლიციელებზე ახლა უკვე გაკეთებული საკმაოდ ცინიკური განცხადებები. Იგი არნანობ ჩადენილს და რადიკალური ოპოზიციის და ევროპარლამენტარების ის სამარცხვინო მცდელობა, რომ იგი პოლიტპატიმრად წარმოეჩინათ და ასევე ის ნარატივი, რომ თითქოს იგი უდანაშაულო იყო, აბსოლუტურად გაქარწყლდა მისი ამ ნათქვამით, ხოლო თუ პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი შეიწყალებს, ეს იქნება კიდევ ერთი სამარცხვინო დისკრედიტაცია მის ანგარიშზე. Polițiștii au მოლოტოვის cocktailis rola, polițiștii ჯანმრთელობის ხელყოფადა ცეცხლის წაკიდებით სხვის ინივთის განადგურება. Ლაზარე გრიგორიადისის ბრალდების საქმის განხილვა ფინალურ ეტაპზეა განაჩენი. Უახლოეს დღეებში უნდა გამოცხადდეს, ამის შემდეგ გავიგებთ, შეიწყალებს თუ არა მას პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. Ლაზარე გრიგორიადის გამამტყუნებელი განაჩენის შემთხვევაში 7-დან 11 წლამდე პატიმრობა ემუქრება. Ეს იყო მარიამ ქართველიშვილი, მადლობა მარიამ. Ეს არის ჩვეულებრივი ნაცური თაფხედობა და ამ ნაცურ თაფხედობებს არჩევნების შემდეგ კანონის მთელი სიმკაცრით გაეცემა პასუხი. Ამის შესახებ ქართული ოცნების თავმჯდომარემ განაცხადა, რითაც უპასუხა შეკითხვას თუ რას ნიშნავს, რომ ტელეკომპანია ფორმულა საკუთარ ეთერში დენდროპარკს და ბაობაბებს ნეგატიურ კონტექსში მოიხსენიებს. მეხარეს არის ეზერაშვილი ნაცი. Რომელმაც მილიონები მოპარა ქართულ ხალხს საართვა და აღაჩაღა და ეს არის ერთ ხარეს. Მეორე მხარეს არის ბიზნესმენი, რომელსაც მარტო ქველმოქმედებაზე აქვს ახალძული 3 მილიარდი დოლარი. Და ეს კაცი, ეს კორუმპირებული გეზერაშვილი, ყაჩაღი მძარცველი, ბიზნესმენიშოზე აკეთებს სიუჟეტს მის ერთ-ერთ საქველმოქმედო პროექტთან დაკავშირებით. Ეს არის ჩვეულებრივი ნაცური თავხედობა, ასე დავარქმევდი. Nu, ჩვენ არის დიხნის გამომობეს და ლოიალურად უყურებთ ამ ნაცურ თავხედობებს, მაგრამ მე მგონი არჩევნების შემდეგ ასეთ ნაცურ თავხედობებს კანონის მთელი სიმკაცრით უნდა გაეცეს პასუხი. Კონკურენციის სააგენტო საწვავის გაძვირებასთან დაკავშირებით გავრცელებულ ინფორმაციას არადასტურებს ირაკლი ლექვინაძის განცხადებით, ვითარება საავტომობილო საწვავის ბაზარზე არის სტაბილური და უახლოეს მომავალში მკვეთრ ცვლილებებს არ ელოდებიან. Მისივე განცხადებით, ქვეყანაში მოქმედი ტარიფები საერთაშორისო ბაზარზე არსებულ სტანდარტებთან სრულ შესაბამისობაშია. ფასები საავტომობილო საწვავზე არის stabiluri. Dres aranairi globaluri an shida faktori, romelits knis molodins rom pasebis mkvetri zrdan merqeoba unda moxtes amis mskavsi ar arsebobs, amito raime panik sapudzveli am kutkhit ar ari pasebi bazari ari normalizebuli, stabiluri da is absoluturat ekvemdebareba im faktorebis gavlenas, rats sakartveloshi ახტენს ფას წარმოქმნაზე გავლენას. Ამიტომ ჩვენი მოლოდინია, რომ უახლოეს პერიოდში ამ მკვეთრი ცვლილება ამ მართულებით აღარ დაფიქსირდეს. Ქრონიკა პირდაპირ ეთერში დაბრუნდება რეკლამის შემდეგ უკვე ნათია სორდიასთან და მის სტუმრებთან ერთად. Მე კი ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. დაგველოდეთ სულ რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Ქრონიკა რეკლამის შემდეგ ბრუნდება პირდაპირ ეთერში. Მივესალმებით ჩვენს პირველ სტუმარს ნიკოლოზ სამხარაძე, პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე. Გვერდდება პირდაპირ ეთერში ბერლინიდან. Მოგესალმებით ბატონ ნიკოლოზ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. Მეორე დღეა ბუნდესტაგში ბერლინში მართავთ შეხვედრებს თქვენ და თქვენი კომიტეტის წევრები. Პირველი კითხვა, რომელიც უნდა დავსვათ დღეს, რა თქმა უნდა, ეს არის როგორია მხარდაჭერა გერმანიიდან. Ეს არის ყველაზე მთავარი კითხვა და ინტერესი, რაც ახლა ევროპაში
Europis, ola cuvintis mimart guacus de Sakartvelos mosakhleobas. Da, Așa uchti trogurts comitetist tavșdomare, smachoris sagare urtir topata comitetist tavșdomare, Europul sakmita comitetist tavșdomare, ase ukonda șehvedrebi politicuri partii, bis sagare o politicur speaker eptan, social-democratiuli partii, cristian-democratiuli partii, da, quella șehvedrazero, melic ciuencavat aretiho, zalian capiot gamuhatuli, mharda cera, sakarto. Candidatul statusis mince bastant dacă au și rebit. Adresa se veșe mizile Gitratrum, Gaimarta, consultație pe coalițiul partnerilor Epșorisi, Citrom, Germania și Aris, Sami Partii, Zgan Șemdgari, coaliția, da. Rogurts, ჩვენ გვითხრეს ამ კონსულტაციების დროს, სამივე პარტია შეთანხმდა იმაზე, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით ექნება გერმანიის ხელისუფლების მხარდაჭერა და არამხოლოდ, ასე ვთქვათ, ეს პარტიები, არამედ ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტია, ქრისტიან-დემოკრატიული პარტიაც კი, რომელსაც დღესდღეობით ყველაზე მაღალი რეიტინგი აქვს გერმანიაში, ეს პარტიაც არის Bătăi Nicolae, anu, esm chiar da cera, şe guzlea pirda pirga da vipanu. Am chiu, cel să ha ce mizlea utqua, rom, germanis politicu spectrii. Საქართველოს მიმართ არის ცალსახა და უპირობო მხარდამჭერა როგორც კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით ასევე სამომავლო ნაბიჯებთან დაკავშირებით მათ შორის 9 ნაბიჯთან და მის განხორციელებასთან დაკავშირებით. კი ბატონო, 9 ნაბიჯზეც აუცილებლად ვისაუბრებთ ბრიუსელზე გადავინაცვლოთ ამჯერად. მართალია თქვენ იყოფებით ბერლინში, მაგრამ ასე ვთქვათ, პოლიტიკური ყურადღების მთავარი ცენტრი არის ბრიუსელში, სადაც მიმდინარე მინისტერიალის ფარგლებში მიდის მსჯელობა იმაზე, თუ როგორი იქნება ლიდერების გადაწყვეტილება და როგორც საჯარო განცხადებებიდან მოვისმინეთ, საკმაოდ მძიმედ მიდის ეს მოლაპარაკებები. Tumca მონაწილეები მაინც იმედოვნებენ, რომ შეძლებენ ვიქტორ ორბანის დარწმუნებას გახსნას მოლაპარაკებები უკრაინისთვის. Თეორიულ დონეზე არსებობს თუ არა პოტენციური საფრთხე იმისა, რომ ამ საკითხის მძევალი არ გახდეს გაფართოების მომლოდინე სხვა ქვეყნები და პირველ რიგში ჩვენი ქვეყანა, იმიტომ რომ როგორც კი ეს პრობლემა დადგა დღის წესრიგში, მაშინვე გაჩნდა პოლიტიკურ დისკუსიებში მოსაზრება იმაზე, რომ ეს შეიძლება შეეხოს საქართველოსაც. ბატონიკა, ჩემი თუ გესმით? Თუ შეიძლება რომ გამიმეორეთ. Თუ შეიძლება. Კა, თუ შეიძლება რომ გამიმეორეთ. Მე მგონი რაღაცა მცირე ხარვეზე მქონდა. Კი ბატონო, ესე იგი, გერმანიაში მიმდინარე შეხვედრებზე თქვენ როგორც გითხარით, მიღებული მხარდაჭერა შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ეს ნიშნავს გარანტირებულ ხმას ევროპულ საბჭოში, ხომ ასეა? Კი ბატონო. Კარგი, ეხა გადა. Ნამდვილად ასეა. Gadaval, შემდეგ შეკითხვაზე, რომელიც დავსვი და მე მგონი ვერ გაიგეთ, ხმის პრობლემა ჰქონდა. ბრიუსელში რომ გადავინაცვლოთ, სადაც მინისტერიალი მიმდინარეობს და მიმდის მსჯელობა იმაზე, თუ როგორი იქნება ლიდერების გადაწყვეტილება. Მოვისმინეთ საჯარო განცხადებებშიც, რომ საკმაოდ მძიმედ მიდის ეს მოლაპარაკებები, გულისხმობ უკრაინასთან დაკავშირებით შეთანხმებას. Აი, თეორიულ დონეზე თუ არსებობს პოტენციური საფრთხე, აი ამ სამიტის დაწყების წინ ლიდერების შეკრებ სინდრომ ამ საკითხის მძევალი არ გახდნენ გაფართოების მომლოდინე სხვა ქვეყნები და პირველ რიგში ჩვენი ქვეყანა. Იცით რა, თეორიული შანსი ამისი ყოველთვის არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ 27-ვე ქვეყნისგან მიღებული გვაქვს ძალიან კაფეო სიგნალი იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მხარდაჭერა გარანტირებული აქვს კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით. Მოგეხსენებათ, ეს არის გაფართოების პაკეტის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. Ჩვენ ვიცით, რომ კონკრეტულ ქვეყნებს აქვთ
să tocat probleme vi Ucrainis șemdeg etapze gadasloastan dakavshirebit, amitom mnishnelovani akhla rom tsevri sakhmtsipos liderebi shetanxnen im protseduraze tu rogor tsarimarteba am shemtkhovashi mat choris molaparakebebi, ratkma unda mnishnelovania rom sakartvelo ar iqos raime sva sakitkhis mdzevali da is rom sakartvelo miigos damsakhurebulat statusi romelits რომელიც მას ეკუთვნის. Თუმცა, რა თქმა უნდა, თეორიული შარცი იმისა, რომ ვთქვათ, ეს საკითხი ერთიან პაკეტში იქნას განხილული, ამის შანსი არსებობს და ჩვენ სწორედ ამიტომ ვიმყოფებით ბერლინში, ამიტომ არის საგარეო საქმეთა მინისტრი ბრიუსელში, რომ შევეცადოთ, რომ თუ ასე ვთქვათ, ვერ იქნება მიღწეული შეთანხმება უკრაინასთან დაკავშირებით, მაშინ საქართველოს საკითხი არ იყოს გადადებული და საქართველოს შესახებ გადაწყვეტილება იყოს მიღებული, როგორც ეს უკვე შეთანხმებულია წევრი ქვეყნების მხრიდან. Როგორც ჩვენ სხვა ქვეყნებიც გამოჩნდნენ ამ საკითხის მოწინააღმდეგეები, მაგალითად ავსტრიის კანცლერის განცხადება გავრცელდა ცოტა ხნის წინ მედიით, რომ ავსტრია არ ემხრობა უკრაინის და მოლდოვის შემთხვევაში მოლაპარაკებს გახსნას და უკრაინის შემთხვევაში არ უნდა არსებობდეს ფავორიტიზმიო. Მაინც რა შეიძლება უკავშირდებოდეს ეს ასთა სხვადასხვაობა უშუალოდ პოლი საბჭოს სამიტის დაწყების წინ და რა შანსები აქვს ასეთ ვითარებაში დიპლომატიას ორი დღით ადრე? Deah, ჩვენ ავსტრიის კანცლერის განცხადებაც მოვისმინეთ, ასევე ცოტა ხნის წინ იყო სლოვაკეთის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებაც. ფაქტია, რომ არის აზრთა სხვადასხვაობა, ფაქტია, რომ როგორც ასე ვთქვათ, მედიაში იყო ფართოდ გავრცელებული, მხოლოდ უნგრეთი არ არის ერთადერთი ქვეყანა, რომელიც ამ შემთხვევაში თავს იკავებს ამ გადაწყვეტილებისთვის ხმის მიცემისგან. Საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ეს საკითხი იქნება გადაწყვეტილი მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფოს მეთაურების დონეზე, ანუ ჩვენ არ უნდა ველოდოთ იმას, რომ 15-მდე უკრაინის საკითხთან დაკავშირებით რაიმე, ასე ვთქვათ, კაფიო სიგნალი გვეცოდინება, ეს ყველაფერი უშუალოდ გადაყდება მოლაპარაკებებისას 15-ში. თუმცა, რა თქმა უნდა, დიპლომატიას აქვს, ყოველთვის აქვს შანსი, ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ევროკავშირში თუნდაც გაფართოების საკითხზე არ არის ერთსულოვნება, ეს ადრეც ყოფილა სხვადასხვა გაფართოებების რაუნდებისას, თუმცა საბოლოო ჯამში ყოველთვის რაღაც ლოგიკურ გადაწყვეტილებამდე წევრი სახელმწიფოები მიდიოდნენ. მე ძალიან დიდი იმედი მინდა დავიტოვო, რომ უკრაინის შემთხვევაშიც ასე იქნება, იმიტომ რომ ჩვენ გულშემატკივრობთ უკრაინას და გვინდა, რომ ამ ქვეყანამ წარმატებას მიაღწიოს ევროინტეგრაციის გზაზე. თუმცა, რა თქმა უნდა, მთავარი და ნომერ პირველი პრიორიტეტი ეს არის საქართველოს საკითხი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ უკრაინასთან დაკავშირებით არ იქნება ერთსულოვნება, მაშინ საქართველო არ უნდა გახდეს მძევალი ამ ერთსულოვნების არარსებობისა ევროპულ საბჭოში. კი ბატონო. ევროპული საბჭოს გადაწყვეტილების შემდეგ დღის ეს რიგში უკვე უფრო აქტიურად დადგება 9 ნაბიჯის შესრულების საკითხი. თქვენ ახსენეთ კიდე საუბრის დასაწყისში და როგორც მოვისმინეთ, აი ამ ტიპის მოსაზრებების გამოცვლაც იყო თქვენ მიერ გამართულ შეხვედრებზე. აი რა პრაქტიკული მხარდაჭერის შეთავაზება გვაქვს ქვეყანას პარტნიორი ევროპული სახელმწიფოებიდან, ამ შემთხვევაში გერმანიიდან, იმისათვის, რომ საქართველოს ნაბიჯები ამ მიმართულებით, რასაც მომავალში გადადგამს, იყოს შედეგიანი? ცხრანაბისთან დაკავშირებით ჩვენთვის მთავარი არის ის, რომ მქონდეს პოლიტიკური მხარდაჭერა. ამ ნაბიჯებში არც ერთი ისეთი სფერო და თემა არ არის, რომელსაც საქართველო დამოუკიდებლად ვერ შეასრულებს და დამოუკიდებლად ვერ მოახდენს რეფორმების გატარებას. ჩვენთვის ამ შემთხვევაში მთავარია ვიცოდეთ, რომ არსებობს პოლიტიკური მხარდაჭერა, არსებობს პოლიტიკური მხარდაჭერა როგორც წევრი სახელმწიფოებისგან, ასევე არსებობს მხარდაჭერა ევროკომისიისგან, იმისათვის, რომ როდესაც საქართველო ამ ცხრა ნაბიჯს შეასრულებს, მას მყისიერად გაუხსნიან მოლაპარაკებებს. აი სწორედ ეს იყო მთავარი ამოცანა ჩვენი, ამაზე საუბრობდით ჩვენ შეხვედრებზე ბერლინში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ამ ასე ვთქვათ, ცხრა ნაბიჯის შესრულება სჭირდება დაახლოებით 9-10 თვე. 10 თვე ძალიან ბევრია საერთაშორისო პოლიტიკაში, ბევრი რამ შეიძლება შეიცვალოს და ჩვენ მყარად უნდა ვიცოდეთ, რომ ამ შემთხვევაში ევროკავშირის პოზიცია არ იქნება, არ გადაიხედება,
და თუ საქართველოს შეასრულებს ამ ნაბიჯებს, მას გაუხსნიან მოლაპარაკებებს. ბატონიკო, კიდევ ერთ თემაზე მინდა ოკუპაციის თემაზე ვისაუბროთ. Კიდევ ერთი ახალი მსხვერპლი ყავს სამწუხაროდ ოკუპაციას, ესე თემურ კარბაია, რამაც ამ ტრაგიკულმა შემთხვევამ და მკვლელობამ გააძლიერა ხელისუფლების და მისი პოლიტიკის კრიტიკა ოპოზიციაში. Რა მიდგომა აქვს ამ მოცემულობაში ხელისუფლებას, თუნდაც იმ მიმართულებით, რომ რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით საერთაშორისო ზეწოლა და ჩართულობა კიდევ უფრო გაფართოვდეს, როგორც ვიცი, აი ამ თემებზეც ჰქონდათ საუბარი და ამიტომ სვამ ამ შეკითხვას. Დიახ, ჩვენ ყველა შეხვედრაზე დავაყენეთ საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ ტერმინი ოკუპაცია საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში იყოს ოფიციალურად გამოყენებული გერმანიის მხრიდან. სამწუხარო ჯერ გერმანია ამ ტერმინს ოფიციალურ დოკუმენტებში არ იყენებს და არა მხოლოდ გერმანია, იცით რომ არც ევროკავშირის დოკუმენტებში არ არის ეს ტერმინი გამოყენებული. ამიტომ ჩვენ ყველა შეხვედრაზე ვაყენებთ ამ საკითხთა შორის მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გერმანელი კოლეგები გაკვირვებულებიც კი იყვნენ და არელოდნენ, რომ თურმე მათი სახელმწიფოს მიერ არ არის ეს ტერმინი ოფიციალურად აღიარებული და ყველა ჩვენ კოლეგა, ყველა დეპუტატი შეგვპირდა დახმარებას. ამ საკითხს ჩვენ ხვალ დავაყენებთ ასევე ევროპის მინისტრთან შეხვედრაზე, როდესაც მას გავესაუბრებით და რა თქმა უნდა ეს საკითხი მუდმივად იქნება დღის ეს რიგში ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან. მე შემიძლია გითხრათ, რომ რაღაცა დოზი ყინული დაიძრა და უკვე ოფიციალური პირები ევროკავშირისა იყენებენ ტერმინს ოკუპირებული, თუმცა ეს არ არის საკმარისი. ჩვენ აუცილებლად გვინდა, რომ ეს ტერმინები გამოყენებული იყოს ოფიციალურ დოკუმენტებში. რაც შეეხება საქართველოს მოქალაქის მკვლელობას, ეს არის ოკუპაციის კიდევ ერთი ძალიან მძიმე გამოვლინება. სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლება შეზღუდულია თავის ქმედებებში. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი იურისდიქცია არ ვრცელდება არც აფხაზეთში და არც ყინვალის რეგიონში. შესაბამისად, ჩვენ ვერ დავაკავებთ, ასე ვთქვათ, დამნაშავეებს და ვერ შეუძლებთ, რომ ისინი მივცეთ პასუხისგებაში. ამისათვის ჩვენ გვჭირდება საერთაშორისო საზოგადოების დახმარება და მე რამდენადაც ვიცი, ეს ცხელი ხაზები უკვე ამოქმედებულია და საერთაშორისო საზოგადოების დახმარებით თუ შევძლებთ ამ პირების პასუხისგებაში მიცემას, თორემ სხვა მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენი ესე ვთქვათ შესაძლებლობები ამ შემთხვევაში არის შეზღუდული. ძალიან დიდი მადლობა. გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ქრონიკის კითხვის პირდაპირ ეთერში ბერლინიდან ნიკოლოზ სამხარაძე პასუხობდა. დღის სხვა თემით განვაგრძობთ გამოშვებას. უკვე წელიწადი და ერთი თვეა საქართველოში DRG სისტემა, იგივე დიაგნოსთან შეჭიდული ჯგუფები დაფინანსების მოდელი მოქმედებს. რეფორმის მიზანია მაღალი ხარისხის სამედიცინო სერვისებზე მაქსიმალური ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა, პაციენტის თანაგადახდის შემცირება, ჯანდაცვის სისტემის ეფექტიანობის გაზრდა და საბიუჯეტო სახსრების ეფექტური ხარჯვა. ამ მოდელის ამოქმედებიდან ზუსტად ერთი წლის შემდეგ, ანუ თითქმის ერთი თვეა, ამ სისტემით დაფინანსება სამშობიარო სახლებზე გავრცელდა. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ჯანდაცვის მინისტრის მოადგილესთან, ილია გუდუშაურია ქრონიკის სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ილია, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. როგორც აღნიშნეთ, შესაძლებელში თითქმის ერთი თვეა უკვე, რაც DRG დაფინანსება სამშობიარო სახლებზეც გავრცელდა და მშობიარობისა და საკეისრო კვეთის ტარიფები გათადაბრდა. ასევე ვიცით, რომ დაფინანსება მოიცავს მთლიან სერვისს. როგორ შეაფასებდით განვლილ ერთ თვეს? რამდენია დაფინანსებულ პაციენტთა რაოდენობა და როგორია ზოგადი სურათი, შედეგი, რასაც ელოდით ამ კონკრეტული მიმართულებით, რამდენად გამოიკვეთა? გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. უკვე წელიწადზე მეტია DRG დაფინანსების მოდელი მოქმედებს საქართველოში და აგერ უკვე ერთი თვეა დაფინანსება გავრცელდა მშობიარობასა და მშობიარობასთან დაკავშირებულ ყველა სერვისთან, ეს ეხება პერინატალურ სერვისთან დაკავშირებით. და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ახლა უკვე DRG მოდელი მოქმედებს ყველა იმ სერვისზე, რომელიც მსოფლიოში ამ შემთხვევაში აპრობირებულია და რომელსაც ფარავს DRG მოდელი. ერთი თვის თავზე ამ დამატებითი კოდირების სისტემის ამოქმედების შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაახლოებით უკვე 2200 მშობიარობის შემთხვევა ანაზღაურდა და გეგმის მიხედვით, რა თქმა უნდა, როგორც მოსალოდნელი იყო, ისე მიმდინარეობს. არანაირ მნიშვნელოვანი პრობლემებს ადგილი არ ქონია პირიქით. ჩვენ უკვე გვაქვს შემთხვევა, სიტუაცია ისეთი, რომ
მშობიარებს აღარ უწევთ დამატებითი თანაგადახდის გადახდა და სახელმწიფო ამ შემთხვევაში სრულად ფარავს ამ ადამიანებისთვის შესაბამის სერვისის ანაზღაურებას. შეგვიძლია ვთქვათ, რომ პოზიტიურად მიმდინარეობს რეფორმა ამ ეტაპზე. Რომ დავაზუსტოთ კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ბევრი კითხვა ხომ ამ თემაზე, რა საფინანსებს სახელმწიფო, რა შედის დაფინანსებაში და რა შემთხვევაში შეიძლება მოუწიოს პაციენტს სახის გადახდა. Აქ მნიშვნელოვანია, რომ აღვნიშნოთ მანამდე როგორ იყო სერვისი ორგანიზებული. თქვენ იცით, რომ აქამდე 500 ლარი და 800 ლარი იყო დაფინანსება და კლინიკა შეეძლო, რომ პაციენტისთვის მოეთხოვა დამატებითი გადასახადი იმ საკუთარი გადაწყვეტილების მიხედვით, თუ რა ტარიფსაც დაადებდა ამ შემთხვევაში სერვისს. ამიტომ ფაქტიურად შეგვიძლია თქვა, რომ თითქმის ყველა მშობიარეს უწევდა დამატებითი თანაგადახდის გადახდა. Ჩვენ რამდენიმე თვის განმავლობაში მუშაობდით მათ შორის ასოციაციებთან, კლინიკებთან ახალი ტარიფის შემუშავებაზე. ჩამოყალიბდა ტარიფი, თქვენ ისით, რომ არის 1220 ლარი, რომელსაც სახელმწიფო უნაზღაურებს პაციენტს და ამ ტარიფში შედის როგორც შობიარობის თანხა, ყველა იმ დამატებითი სერვისის თანხა, რომელიც აქამდე თანაგადახდის სახით უწევდა პაციენტებს გადახდა, ეს არის გაუტკივარების თანხა, აყვანილი ექიმის თანხა და ასე შემდეგ. ტარიფი, რომელიც მომზადდა რამდენიმე თვის განმავლობაში, მათ შორის კლინიკებისგან გამოთხოვილი იყო ინფორმაცია ხარჯებთან დაკავშირებით, რა სიხშირით გამოიყენება ესა თუ ის სერვისი, აყვანილი ექიმისთვის ასანაუზღაურებელი თანხა, რაც ამ შემთხვევაში სექტორში იყო მოქმედებდა, ასე ვთქვათ, მთლიანად ეს თანხები გაერთიანდა და სახელმწიფომ თქვა, რომ იმისთვის, რომ ჩვენთვის რა თქმა უნდა პრიორიტეტია, რომ თანაგადახდა შემცირდეს და ასევე სხვადასხვა კლინიკებს შორის ტარიფების რაოდენობა იყოს ერთგვარი და ყველა კლინიკა ამ შემთხვევაში პროვაიდერი იყოს თანაბარ პირობებში, ერთიანი სატარიფო არეალი ჩამოყალიბდა და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ის კლინიკა, რომელიც ამ შემთხვევაში სახელმწიფოს პროვაიდერად დარეგისტრირდება, ამ ტარიფის პირობებში ვალდებულია, რომ სრული სერვისი გაუწიოს ყველა პაციენტს, რომელიც სახელმწიფო დაზღვევით მიმართავს კლინიკას. ფიქრობთ, რომ ტარიფები საკმაოდ ობიექტურად არის შედგენილი და ამ პერიოდის განმავლობაში, მათ შორის წეღან აღნიშნე, რომ მეტნაკლებად წარმატებით მიმდინარეობს რეფორმა და ყოველგვარი მნიშვნელოვანი ექსესების გარეშე ჩაიარა აგერ უკვე ერთმანეთთან, ფიქრობთ, რომ ყველა თითქმის ყველა პროვაიდერისთვის ეს ტარიფები მისაღებია და საკმაოდ ეფექტურია. ამ სიახლის დანერგისას იყო კითხვები ექიმის აყვანის საკითხზეც, ბატონილი, არჩევითი ექიმის აყვანაზეც, რომ ვისაუბროთ, რას გულისხმობს, აქვს თუ არა ყველა მშობიარეს შესაძლებლობა აირჩიოს სასურველი ექიმი? მაგალითად, ზოგიერთი კლინიკა ორსულებს თავაზობს მხოლოდ მორიგე ბრიგადიდან ექიმის არჩევის შესაძლებლობას. ეს საკითხი როგორ დარეგულირდა და ხომ არ ნიშნავს ექიმის არჩევა და დამატებითი სერვისის მოთხოვნა DRG სისტემიდან ჩახსნას? კი ბატონო, მე აღვნიშნე, რომ ნიშნულოვანი ხარვეზების გარეშე მიმდინარეობს, თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ ზოგიერთი კლინიკიდან ხშირად არის მომართვიანობა იმასთან დაკავშირებით, რომ პაციენტებს, ასე ვთქვათ, არაწვდიან სრულ ინფორმაციას და ეუბნებიან, რომ აყვანილი ექიმი ამ შემთხვევაში არ ფინანსდება და ჩვენთან შემოდის განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ აყვანილი ექიმის გამო ერთჯერადად ტოვებენ საყოველთაო დაფინანსებას იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, გავიდნენ და შემდეგ საკუთარი სერვისი თვითონ დაიფინანსონ. მინდა რომ აღვნიშნო, რომ აყვანილი ექიმის ტარიფი და ანაზღაურება იმ ტარიფში, რომელიც ჩვენ დავაწესეთ, არის გათვალისწინებული. ამ სერვისის გამო არცერთ კლინიკას არ აქვს უფლება, რომ პაციენტი, ასე ვთქვათ, გაიყვანოს დაფინანსების DRG-ის მოდელისგან და ამ შემთხვევებში ჩვენ გვაქვს საკმაოდ კაცრი რეაგირება. ეხლა რა შემთხვევაში შეიძლება, რომ პაციენტმა დატოვოს საყოველთაო და თავად დაიფინანსოს? ქვეყანაში არსებობს გარკვეული კლინიკები, რომელიც ერთგვარად პრემიუმ სერვისს თავაზობენ. იქ არის სხვადასხვა VIP პალატები და ასე შემდეგ გარკვეული სერვისები, რომელსაც სახელმწიფო ამ შემთხვევაში არ ანაზღაურებს. ამ შემთხვევაში თუ VIP პალატა მოთხოვნილი ან რაღაც ექსტრაორდინარული სერვისი, რა თქმა უნდა, პაციენტს აქვს შესაძლებლობა, რომ დატოვოს საყოველთაო ჯანდაცვა და თვითონ დაიფინანსოს. თუმცა აყვანილი ექიმის სერვისი შემიძლია დანამდვილებით გითხრა, რომ ტარიფში არის გათვალისწინებული და ამ მიზეზით პაციენტის საყოველთაო პროგრამიდან გათიშვა
არ შეიძლება. კი ბატონო. ძირითადი ხარვეზი ეს იყო, ფიქსირდებოდა რამდენიმე შემთხვევა ამასთან დაკავშირებით, თუმცა ჯერჯერობით საპილოტო რეჟიმი მოქმედებს და ჩვენ რეაგირებას ვაკეთებთ და კლინიკებს ვატყობინებთ, რომ ამ მიზეზით არ შეიძლება პაციენტი მოვატყუოთ მარტივად, რომ ვთქვათ. თუმცა ორი თვის თავზე, როდესაც საპილოტო რეჟიმი დასრულდება, ამ შემთხვევაში ამოქმედება სანქციები და შესაბამის სანქციები აუცილებლად განხორციელდება ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან. და აქვე როგორ რეგულირდება მაგალითად ხშირად მოთხოვნადი ექიმების ანაზღაურების საკითხი და აქვე გავაერთიანებ შემდეგ კითხვასაც, რომ აი სექტორი როგორ შეხვდა მთლიანად თქვენ ახსენეთ, რომ გარკვეული ხარვეზებზე ან გარკვეულ უთანხმოებებზე იყო კლინიკების მხრიდან, ხო, მითითებები. ზოგადი სურათი როგორია სექტორის დამოკიდებულება, რომ შევაფასოთ? მე აღვნიშნე, რომ საკითხის და კოდების და ამ დაფინანსების მოდელის, ასე ვთქვათ, სერვისების სენსიტიურობიდან გამომდინარე, ჩვენ ძალიან ადრე დავიწყეთ კომუნიკაცია ასოციაციებთან, კლინიკებთან. ფიქრობ, რომ ამ კომუნიკაციის შედეგად აბსოლუტური უმრავლესობა სამშობიაროების და ამ სერვისის მიუწოდებლების ფიქრობ, რომ მეტნაკლებად კმაყოფილები არიან. არსებობს გარკვეული პრობლემები კონკრეტულ ექიმებთან მიმართებაში, რომლებიც, ასე ვთქვათ, ძალიან მაღალ ანაზღაურებას იღებდნენ რაღაცა პერიოდის განმავლობაში აყვანილი ექიმის სერვისისთვის. ამ შემთხვევაში ჯანდაცვის სამინისტროს აქვს კონკრეტული პოზიცია, რომ ეს არის კლინიკის და ექიმის ურთიერთობის საკითხი. როდესაც ექიმი არის ძალიან წარმატებული, ყავს ბევრი პაციენტი, ამ შემთხვევაში კლინიკამ და ექიმმა ანაზღაურების საკითხი, თუ არის მაღალი ანაზღაურება და ასე შემდეგ, უნდა დაარეგულირონ შიდა სტრუქტურით ანაზღაურების სახე. ჯანდაცვის სამინისტროსთვის შეუძლებელია, რომ ზოგადად დაფინანსების პრინციპში კონკრეტული ექიმების ტარიფები ზოგად ტარიფში გაითვალისწინოთ. ამიტომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ბევრად სამართლიანი იქნება, რომ ასეთი ექიმების შემთხვევაში უშუალოდ კლინიკის მენეჯმენტთან მოხდეს კომუნიკაცია და სამართლიანი თამაშის წესებზე და შრომის პირობებზე შეთანხმდნენ. ბატონო ილია, ფიქრობ, მეტნაკლებად სამართლიანი და ლოგიკურია სამინისტროს მხრიდან ესეთი პოზიცია. კი ბატონო, და ერთი კითხვაც, აი ეს მშობიარობისა და საკეისრო კვეთის ტარიფების გათანაბრების გადაწყვეტილებისას მიზანი ერთ-ერთი იყო ქვეყანაში საკეისრო კვეთის მაღალი მაჩვენებლის შემცირება. გაქვთ თუ არა უკვე მონაცემები და რა გაჩვენათ შედეგი ამ მიმართულებით ახალი სისტემის დანერგვამ? საკეისრო კვეთის მაღალი მაჩვენებელი, თქვენ იცით, რომ დემოგრაფიული კუთხით ერთ-ერთი გამოწვევა იყო, ამიტომ მიღებული იყო ეს გადაწყვეტილება. ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრაქტიკა, ეს საერთაშორისო პრაქტიკა არო, ეს ტარიფები გაერთიანებული და ერთ დონეზე იყოს იმისთვის, რომ გარკვეული მოტივაციები შეიზღუდოს საკეისრო კვეთებთან დაკავშირებით კლინიკების მხრიდან. მინდა დაგიდასტუროთ, რომ გაუმჯობესებული სტატისტიკა გვაქვს, თუმცა ჯერჯერობით მხოლოდ ერთი თვეა და რაღაც ზოგად სურათზე საუბარი ფიქრობ ნაადრევია, თუმცა შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ წინა პერიოდებთან შედარებით უკვე დადებითი დინამიკა ნამდვილად შეინიშნა. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენს კითხვებს პირდაპირ ეთერში ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ილია ღუდუშაური პასუხობდა. ქრონიკა 5-ზე ამით დასრულებულია. დაელოდეთ დღის მთავარ გამოშვება ზუსტად 8 საათზე მიმდინარე სიახლეებს. კი, გაეცანით იმედი ნიუსჩიზე. მე ხუჩაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.